აქ ჯობია თუ აქ. გამარჯობა ვაიმეს. ჩახდე. ვაიმე, ვაიმე, ჩქარა ჩამოა. ვაიმე ფარდაზე ვკიდია. ჩამოიყვანე. ზედ დავიდა გაკიდული. ხო არ გააფუჭა? ვაიმე რა დებილია. ა ჩამოათრია. ზედ აი ეს ქვემოდან ეკიდა, აი ესე ეკიდა ფარდას გაფერი. აი ესე. აი ესე. აქ ყავა არის. დილა მშვიდობის, ქუჩუი როგორ არ გოგო რა გააკეთე? ფარდა უნდა გამიფუჭო დილა ყავაზე. ფარდა უნდა გამიფუჭო გოგო. აბა ფარდა. გოგო, როგორ საწყალისა? იანები? ესე იგი ეს იყო და გუშინ ყვავილებიდან ვერ გამოვათრიე და ეს კიდე ფარდიდან. მე ღმერთო პატარა ბავშვი მყავს. ყავა ამან, ყავა ამან. ყავასთან არ გახვიდი, არ გაუშვ, გაუშვ, არ მივადი ე ყავას. გიჟი, გიჟი კი არ არის, დრუნჩი დაიწვა. ამინდს ხედავთ თქვენც როგორია და თმასაც ხედავთ. არ ვიცი მე. კატა არის. მთებს გისწორებს. ყურწუმება. აა, თმა, გოგო, თავი. კანში ჩავარჯო. უკაცრავად. როგორ შეიძლება რაც შეგააკეთე? არ შეიძლება. მე რა ლამაზია, ვიდრეა. რა წამგიცე. არ აი მე გაიქეც, გაიქეც ფარდა. მე ჩა. ესე იგი სპეციალურად ადის მაგის. ნინო, იცი რა ქენი? ფარდა ზემოთ, ანუ ესე მოკიდე და იმაზე გადაკიდე, საკიდზე. ასწიე. აწიე. აი ეგრე. კარგად ერთად შეკრა, შეკარი ჯერ და ისე. გაიგე? არ მისმენ, აბა მოტრიალდი აქეთ. ესე დაბლიდან აიღე, რაც გადაიკიდება და გადაკიდე. აი ეგრე. აწიე ზემოთ, ეხა ჩამოვიღებთ მაგას. всё გავუშ, კაი. ერთო ჩემო იმედია იქ მარშრუტკა რო მოძრაობს ხოლმე იქიდან ჩანს ჩვენი ეს აივნის ნაწილი და ეს რა უცნაურად დაუკიდია არ იტყვიან. ეხა მიდის და ხელი მინდა დავისველო რომ ისე თმა გაქვს გაწეწილი. ჩახდე. საერცხი შევყარე, აი ერთი დარეცხვა მაქვს მე მგონი და გავდივარ ბოლოში. დედა, ხელის დასველება მინდა მეთქი და 20 ლიტრიანი მოვიტანე. დააფარე. წაიღე. წაიღე და მოდი დროულად. სეკუნდი. აქ მოდი ახლო. წახვალ მეზობელთან. ეხა ეს არ მაცდის. გადმოწიე თავი. აი მე კულტურა სად ჩაიჭემა? აღარა გაქვს ფარდა ჩემო ლამაზო როგორ იყურება იქ და გაოცებული. კულტური და არა და გეფიცები, აი ესეთი კატები ყოველთვის მინდოდა. აი ონავრები რო არიან. მეც მინდოდა, მაგრამ მთლად ესეთი არა. მაგრამ აი ეს ხო ძალიან უკვე ძალიან შემაწუხებელი. ეს უკვე ძალიან შემაწუხებელია. დღეს ადრე ხო არ მიდიხარ შენ? არა. კვირას. ვითომ მეც მინდოდა ცუცველი ხელის გადაცმა თავზე. რომელ საათზე მივიდიოდი? აი ზომაზე მოლამაზო. ორზე ხო? არ ვიცი, არ ვიცი რომელზე ვიდიოდი ხო. გავუშვ, გავუშვ. გავუშვ ჩემთან მოდი. აი წაიქცა. დაიცა გოგო, ბუმბული აქვს ათმისა. ეჩაჩქ. ის იცოდე თუ გამოუშვებ ხოლმე შენ. პირდაპირ აიყვან და არ ჩამოაგდებ იქედან. შეიყვან იმაში. გაიგე ჩემო ლამაზო? აი მან არ შეჭამოს, აი მან. კიდე კაი სქელი რა რომ მე ნინო, სულ შენი თმები მაყრია და შენც სავარაუდოდ. მაჭობს ხო მაჭამს. მიტრიალდი. არა. აბა ყავა დავიღე, გაიცი არ მოგასხაზებ. ამას თუ დაესხმება თავისი ბრალი იქნება, რა ვქნევ, დაჯდა. აქ დაჯექი თუ გინდა, ოღონდ ის ფლოსტზე ვზივარ მე. აუ, ფლოსტზე დავიწყე. აი იქ მედევ. ჭამა არ გინდა? მანდა რა დაბლა ჩამოდი. ისე რა. ცოტა გრეჩიხაც არის. გუშო ქართული მოხარშ ეგეც არის და ცოტა მაკარონი. რაღაცა უნდა მოვიფიქროთ დღეს. აუ, წვნიანი რა. წვნიანი. და წვნიანი რო დგა ხოლმე მაცივარში ორი სავა ისად სამი ოთხი. წვნიანი უნდა გავაკეთო. ოღონდ მაქვს მარტო კომბოსტო და ჭარხალი წაფლი არ მაქვს. ეხა დაგესხმება ზე. აუ, და ის გავაკეთოთ რა. მეგოლა ძიძ ლუგული კოკი გუგუ და ისა. ივანე როგორ ივანე ფაჯარაში ჩანს, ფარდა რო არ აკიდიე. მუცელი გაგიჭრიალდა, გუგუ. რა ქანა? სარცხია ნინო დასაკრეფი, დასაკრეფია თუ დასაფიენი და დაფიე. ერთგულადაა. მოყურე ის ივანეს ხო? სადაა? გადა. ივანეს ფანჯარაში. უყურებს ივანეს. როგორი? ივანესთან არის ასული და ფანჯრიდან უყურებს. აი მე ფანჯარა რო დამისვა რო გაგამწარებ ეხა შენ. ეი! ფანჯარა გაწმენდილი არ დამისვაროთ, თორე ორივეს მოგხვდებათ. ნინო, საერთოდ არა ვჩანვარ იქა. გაიშალა მთელ ეკრანზე. დღეს რა გეგმები გვაქვს? დღეს არაფერი გეგმა არა, როგორ არა. ბაზრობას. ქალო რა გინდა ამ ბაზრობაზე? ყოველ დღე ბაზრობაზე რატომ აგდებენ მე რა ვხდი? ჰა. ისინი მიყიდე რა თუ არის რო გაქვს ნანახი. სავარჯიშოები როა. ესე რომ უნდა გეჭიროს. ქვემოთ დასდები როა. აჯიმანიებისაზე ამბობს. ეს წამ. ეს თები როა, რო იცი? აი ეს დასადები როა? ხო. ეს სად უნდა გიყიდო შვილი? თუ იქნება რა ვიცი. სად? აქ ავარ სახლში არც არ მივდივარ და აქ თუ გამოატარებენ? აქ თუ გამოატარებენ? ადრე რო თქვი რაღაცა დასადები როაო პლასმასისა ეგა? თუ სხვებიც არის? ხო, ეგ. არა, ის არ უნდა, აჯიმანიების რაღაც ჩელენჯი რო ეგ არ უნდა. აბა? სალცალკია? წითები შეგიჭა. მერე მანახე ხო. დახურე ისა ფანჯარა არ გააჭუჭყიანოს მერე. წითები შეგიჭა, მამა. ეს ნებივრობს. ეხა ხო ჩაისმენს, ეხა ისე, აი გავუშვი, ეხა ისე ჩემთან გადმოვა ეს. წითებს ვიჭრა. თუ არ გაართო, ეგრევე ჩემთან გამოვა, ჩემთან დაწვება ისე. აი მიჩვეული არის, როგორც კი დაუძახებ მორბის. აი ეს ფისო რო არ მომკვდარიყო, ამაზე თეთრი იყო და ამაზე მოусვენარი იყო. ეს ხო არ მოიტყვიან ატეხილი იყო ის, ანაწერა გახდა მანქანის ერთხელ გადარჩა და მეორედ აღარ გადარჩა. აგე მოდის. ჩამავლო. <laughs> მოდის. გუშინ ივანე ჩამოვიდა და ტუალეტის კარებთან ისხდნენ ორივენი. მე ბაბო იტყოდა ხოლმე. მე რო პატარა ვიყავი და საჭირო თაღში რო გავიდოდი ხოლმე, უკვე ვიცთო იქ ვინ ազისო. კატა, ძაღლი, ქათამი, სულ ყველანი იქ ისხოდნენ. <laughs> ეგი არიან აქაც. მე ჩემი გოგო. ეს ჭალი რო ქონდა ეს ჩაჩა. რას აკეთებ? ანუ თმებია. გავუშვი, ეგ უცბად რო გამოქაჩავ, ის იცის და დაჭერა და გაიცი ცოტა. ჩიტების ხო გესმენთ რა მაგარია. იგი ნახე ნახე რა ფერად. რა ლამაზია. ბეღურა. არ არის ბეღურა. ბეღურა არაა, ძალიან ლამაზია. მწვანე ლურჯი და შავია. ძაღლებს ჯერ არ დაუყარო, არაფერი არ უნდათ, არც კუდასთან არ მიხვიდეს. ვიცი. გოგო. არ უნდა. წუხელ ბევრი დავუყარე და ჯერ ისე ვეყრიბადი. და ის რა? კუდას დააკვირდი? აი მან დამფხაჭნა გუშინ. კუდას დააკვირდი, ზურგზე ახალი ბეწვი აქვს წამოსული და თავზეც თითქოს და თათებზეც და იმედია იქნებ სახეც. აი ეს ყურები აქვს თუ ჩათეთრებული? რაღაცა გაზაფხულია, რაღაცა სისხლი იცვლებაო, ხო იციან ხოლმე რაღაცა და ეხლა იცვლება ორგანიზმში რაღაცები ის და იქნებ უფრო ძლიერი იყო. დაიყო გოგო. დაიყო დედას პატარა გოგო, რა მოგივიდა? აჰა, ჩიტი იმას ახედავს და ვაიმე ნახე. გაგეჩერდი კუდი, გაგე? და ვაიმე როგორ მიყვარს ესე რომ გამოსცემ, არ გაუშვა, არ გაუშვა, არ გაუშვა. როდესაც კატა ხედავს ჩიტს, ხელი გაუშვა. ესეთ ხმებს გამოსცემს. ნაწყვეტ იმას რა. აი ეს რატო აკეთებს? ხო, ნახე. რაღაცნაირად. არ გაგიშვებ, აქედან აქელი. მე ხა შენ შანსი არა აბუეტო, შენ მაგის დამჭერი ხარ. კოდი, კოდი. ო არა. ის ინსტინქტი რაღა და ინსტინქტი. ინსტინქტი. რაო ხელი რამეა ხომ ის დღეებში ამას ჩიტი არ დაუჭერეთ არც არ ის დედა რო მყავდა კიდე მოყავდა იმათთან კნუტებთან. ეს ღვაზი არ არის. არა რაო ხელი რამე არის ეს მერთო ჩემო. როგორ მიყვარს ეს ნაწყვეტ რო კნავიან. პირველად. ეგ არის დაინახე სახე ნახე როგორ აქვს. აა რაღაცნაირად. ნაწყვეტ ეს არის ჩიტზე რომ სანადიროდ მიდის. დაგვიბარა. ე. და როგორ მიიწევს? წადი მიდიხარ, დედი, ვინ გაჭმევს? გოგო, შენ ჩემ ოჯახში ჩიტს ვერ ვინ დაგაჭერინებს. ჩიტები არ იჭმევა ჩვენთან. თაგვაზე კი ბატონო. ნახე როგორ ჭირს ხელს უყურე. დასაბანი თათოები ვის აქვს? აი თეთრი დასაბანი გაქვს, ჩემო ლამაზ, სად წაეთა ეს? ნახე ყურები უჩანს. ტახტზე. ყავა დავლიე, შეგიძლია შეიტანო. მე ხა აჰა. დედა იცი რა? მე ჩავაყოფი ცხვირი. კუდაზე რომ ამბობდი, ხო იცი ის ბეწვიო და რო და ხო ისა სანამ დომესტოსიანი ვინმე გაგიჟდება მაგაზე, მოდი აქ გოგო. წადი, მოდი, კარგი, წადი. რო დაფრმავ და ეს არის ჩემი ჭიქა. ხო და მინდა კატას ჩავსვა, მინდა ძაღლსა და მინდა ნინოს. ესეთი მქონდა ერთი მწვანე კომპლექტი, ლურჯი რო იყო თეთრი კომპლექტი ხო? ბებოს. და მივარდა და გამიტყდა. მის მერე ამი დავსვა. ნალექიანი ყავა აქედან კარგად ისმება. აჰა, ყავაც დავლიეთ. საჭმელი დილისა ასე თუ ისე გვაქვს. ესე იგი, გუშინ რო სერიალს ვუყურებდი, ყოფილა 20 სერიალი. ხო და ისა, სადღაც რა რომელ საათამდე ვუყურებდი, წუხელ ისეთი საქმე არაფერი აღარა მქონდა, არ დამიმთოებია, მაგრამ მესიკვდილებოდა. ხო და 16 თუ 17 სერიამდე მივედი. აუ მერე უნდა განხილვა გავაკეთო კორეული სერიალები და სხვა სერიალები. ან კორეული ფილმები და სხვა ფილმები. არა, ის განხილვა არა ეხლა რო აი გირჩევთ, არა. რაღაც რაღაცები რა სასაცილოდ და საინტერესოდ. გაუშვე ბეჭი სად წავა? ბეჭებზე ამოვა ჩემთან. რა კუნტები ხარ მე ხო ამოდის, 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 გადადის და ზის. ხო და ეხლა ავიტან ნახატის ისინი გამოვიტანე გუაშები, რომ მონახატს მაინც გავაკეთებ და ძირითად ფერს დავადებ. დღეს შეიძლება ბოლო ზარის ერთი ცალი კიდე დავხატო. ვნახოთ გუშინ რამდენიმე მომწერა და გოგო რას უყურებ? გოგო რას უყურებ? დილას ნინომ გამოუშვა ეს ქათმები და შავი დაავიწყე რომ უნდა ჩაესვა გალიაში და კიდე კაი იქ ვიყავი, თეთრმა წაბინტა. რამნაირად? გუშინ დავიწანი, აი ამ ადგილიდან დავიწანი და აგე გაწეწილა. ამას არაფერი აღარ ეშველება, ამას უნდა შეკვრა. საღამოს სანამ დავიბარ მანამდე. ვაიმე წუხელი ნინო რო ვაბანავე რა. გავქაფე, კარგა გაქაფული იყო. ხო და რაღაცაა შიგნა პეპელა ფანჯარაზე და ხო და შუქი ისა ქანდა დააკლო იმან შუქმა დააკლო და ჩაქრა. ამ დროს გავიძახი არ ჩაქრე, არ ჩაქრე, გასაკნული მედგა ეს. იმიტომ რომ არაერთხელ დარჩი, გახსოვს ერთხელ ხო დარჩი ზამთარში დავრჩა ეგრე. აი ხო მობანავე. და მე რო იტყვენ კრუჟკებით ვაცხელე და ისე მობანავე და ვაიმე ჩაქრა შუქი და თვალები დავხოჭე ვაიმე ჯერ არ ჩაქრე და ანუ ხო მოდის აქედან ცოტა წყალი რა, ცოტა კი არა მოდის წყალი და ეხლა ვფიქრობ რატო არ აწყდება მე შუქი აღარ არის და რატო არ აწყდება ეს წყალი, მე მოდის ცხელი წყალი და გამახსენდა რომ ჩვენ უკვე 24 საათიანი წყალი მოგვივიდა, იმედი არ დაწყდება და კალონკას კიდე გამაცხელებია შუქი არ უნდა, ელემენტებზეა და გაზი უნდა. ო და აი მაშინ არ დაგაცდის ეხლა. მაშინ მივხვდი მაგის იმას, რა ქვია, მნიშვნელობას. რამხელა პლუსია. შუქი ჩაქრა, მაგრამ წყალი გააქვს, ცხელი. ო და ნინოს ვუთხარი, არ მაჩქარა შვილო, მე ვუთხარი წყალიც არ დაწყდეს, გაზიც არ ჩაქრეს, აი ეგრე ვიყავი გაბურდღნული, მე ჯერ ამას ვაბანავებ მეთქი და ფათაფუთით გამოვაგდე და მერე ვერ შევბანდი. ოღონდ ვერ შევ უკვე შუქი მოსული იყო. არა ძალიან ერთი პერიოდი რო ეგ დამრჩა და ესე რომ მას დავბანე, მერე შემყავდა ხოლმე ჯერ ვიღებდი ცხელ წყალს და მერე ვიწყებდი ხოლმე დაბანას რა, რომ მეთქი თუ ფაიდა, რო იტყვიან, ბაბო იტყვის ხოლმე ვინოცობა შუქი ჩაქრეს, ის ცხელი წყალი აღებული მაქვს და გუშინ კიდევ ეგ დავრჩი, ნინოს სახეში გაგარტყავს უცბად ეგრე, თმაზე რო ბიჭი. ადე მანა, ადე, ეს არის მაქვს დასაფენი ერთი პარტია. მეორე იმაშვება და მესამე უნდა ავკრიფო და დავაუთოვო. ის რატო აღარ აყოლის? ჩავიცნათ თმა. მე მეზარება. ნინო. წადი იქ, ერთი ჩვეულებრივი ბანკა იქნება, აი გახსოვს მაშინ წყალი რო ამივსე, ეგეთი რამე იქნება. მოხსენი სახურავი და გამოიტანე რა მარნიდან რომ და სახატად ავიტანო და ეს ბანკა გადააქვს? არა, ეგ შევიტანე და ეგ მაგ ზომისა რა თუ შეგხვდება გამოიტანე. წავედი ეხლა დავიწყებ. გამათბობელი არ ამინთია. ეს ხალათი მაინც დილაობით ყველა ვარიანტში მზეც რო იყოს გჭირდება ჭერს, ანუ რაღაცა მით უმეტეს ესე რომ დავჯდებოდი ხარ, იქ მზეში არ იქნება. საჭირო და ეხლა საჭირო იყო. ხო და დილით მაინც ასე თუ ისე გინდა და გჭირდება რა, ძალიან საჭირო ნივთია ჯერ ისევ. სამშაბათამდე კაი ამინდებია. გუშინ რაც ვნახე და ოთხშაბათამდე და სამშაბათს ჩამოდის ისევ და ოღონდ მთავარია ყინვა არ არის და დარჩენი იყოს ერთი რა. ყინვა აღარ არის. ჭანჭახის მეწყერება. გვაქვს კიდე? კი, იქ. გოგო რა წესია კურტუმი რომ მომიშვირე? აი ეს ჩაყენე. მაგას ხო რამდენი ბანკაა? ორი თუ სამი. მაგას ერთ სალს ვტოვებთ ხოლმე აღდგომისთვის და ერთს ბარბარეს დაბადების დღისთვის, ხო იცი? ჯონჯო. ხო და ერთი გავხსნა, ერთი ხო დარჩა. ხო და მერე აღდგომას და ბარბარეს დაბადების დღეზე? გააჩერე ქალო, მე მტკინა. უყურე რა საშვიათო. უყურე. მე მტკივა. დაგიჭირე თათო. ჩვენ დიდი კაკის წყალი შევახელე. მასაჟებს აკეთებს. მინდომა ჯონჯოლი. აიმე, სადღაც წავიყო ხელები. გაუშვ, გაუშვ. ეხა უყურე. იქ მინდა გახსნა. არ გინდათ რომ გაჩუქოთ ესა? არ მოგაწყენთ ხალხო. აი ესე არის, როგორც პატარა ბავშვი, ონავარი ყოლიათ სახლში, ისე ესა. ნინა. მე ნინა დავარქვი, ჩემი მამიდაშვილის ბავშვი არის. ნინა, ონავარი. ეტყვი ვერ იგებს. ეტყვი იგივეს აკეთებს, ერთი წუთი არ აყოფნის და თან ის არის. პატარა მგელია. იმ რო ველაპარაკებ ხოლმე მამიდაჩემს და შენ ნიშნას აძლევს ხოლმე იქ პარალელურად ნინას, ისე ვაკეთებს ხოლმე. ხო და დავარქვით ნინა ეხლა ამას. რასა შეება ნინა, გოგო ნინა, ნინა, შენა ხარ ნინა? ნინა. ეს ჩემი შერეულია. შენ ნინა ხარ? ვაიმე როგორი ნინა მყავ, პატარა ნინა მყავ მე. ხო, ჩემი ნინა ხარ. ჩემი პატარა ნინა. ვახ, კაცო! ე! ძე! ძემა გინდა გუგუ? ჰმ? ბავშვო, ერთი ხელი აწიე. შენ ცემა გინდა გოგო? გინდა ცემა, ჩემო ლამაზო? გუშინ ერთი 500 ჯერ ჩამოვაგდე მაგიდი. ენა ნახე. ენა ნახე. ჯერ არ იცის ამა რომ მაგიდაზე არ უნდა ავიდეს და არ იცის რომ მაგაზე მოხვდება ხოლმე. всё, წავედით ახლა მიდი დაიბანე ხელები, მეც დავიბანე ხელები. დავიწყოთ საქმე. კარგი აქ ჯდომა, მაგრამ მაინც საქმე, მაინც საქმე. აი ხა რო დაიწყებთ ხოლმე ანა და შორენ კატა სოფელში ვარ და კატა რა ვქნა მყავ. აჰა, აი ჩავსვავ, არ მინდა რომ კადრში იყოს, არ მინდა რომ კატა იყოს კადრში, მაგრამ კუდი არის. არ მინდა რომ კატა იყოს, მაგრამ მოვიდა. რა ვქნა? რა ვქნა, კაცი გოგოა. არ მინდა რომ მამალი ყივის, მაგრამ ყივის. მაგრამ როგორ არ მინდა, ეს ხმები კაია, უხდება. თუ არა და კივი ცხოველები ვაკეში. ვაკეშიც კი შეიძლება კატა მყავდეს, მაგრამ არა. მარა არა. რას? კიდე რა შეიძლება? ხო, გიორგიმ თქვა ისე კვირას უნდა იქ წავიდეო ჩემმა ძმამ და მწყრები უნდა მოვიყვანო და უნდა მოგიყვანო შენცაო. დედალ-მამალი, აი მწყერიღა მინდა. ხო და თუ მოიყვანა მართლა, გალია მაქვს ახლა მაგისთვის გასამზადებელი მწყრისთვის. ჟირაფი ღა გაკლია და ზოოპარკი. ხო. ვეფხვი სად აქაო? ვეფხვი აქ. ან მარტო. ჩემი თაგუნია, ეს თაგუნია, შენ მაიმუნი და წაველი. აბა ჰე და აბა ჰო მიყვარს ხოლმე ესეთი ვლოგები, აი ეს რო იტყვიან. მეზობელთან რო გახვალ და გოგო რო აი მე რაღაცა მეზობელთან ვიყავი. ვლოგი სამეზობლოდან. მოდი. აა აი რა გავაკეთო? რა გავაკეთო აქ არის. აი მე რა თბილია. ტოკო დარჩა. დაიპყრე. ველოდები ახლა საიდან ამომახტება კი. კრუგზე დადის. წავიდა. წავედი და ჩვენც წავედით ნინო. წავედით ხელები დაიბანე გაჭამო. რა? მწვერე კარტოფილი. ო. ცოტა არის იმას ჭამში. გამაცნობელი. გამათბობელი ავანთო მაღლა? არა, არ გვინდა. თან იცი რა ფარდები რომ მოხსნილი მაქვს და მზე რო შედის პირდაპირ იმ ოთახში სულ თბილა. მთელი ოთახი განათებულია და ისეთია. გუშინაც კაი ხანი რა საღამომდე არ ჩამირთვია. წაველი აბა, ჰე და აბა ჰო მომაწოდე ნინო ტელეფონი და შევიწყოთ საქმიანობა..